Premier-ministri Georgi Kvirikashvili ხელისუფლების მხრიდან კონკრეტულ მედია საშუალებებზე ზეწოლის შესახებ ინფორმაციას სრულ აბსურდს უწოდებს. Როგორც პრემიერმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, ხელისუფლების მხრიდან მედია საშუალებებზე ზეწოლა გამორიცხულია. ისევე როგორც გამორიცხულია საკუთარი ბიზნესი, ვინმემ გამოიყენოს ხელისუფლების შანტაჟის იარაღად. Მინდა გამოეხმაურო იმ ძალიან არაჯანსაღ აჟიოტაჟს, რომელიც მედია საშუალებებზე ეგრეთ წოდებულ ზეწოლას ეხება ქვეყანაში და იმ ხელისუფლება, რომელმაც მოიტანა ის, რომ პრაქტიკულად დღეები ჭირდება ახალი ტელევიზიის დარეგისტრირებას და ფუნქციონირების დაწყებას, ნამდვილად ვერ მივიღებთ ამ ბრალდებებს და იმ მონაპოვარს, რასაც თავისუფალი მედია ქვია, ვერავინ ვერ შეეხება ჩვენს ხელისუფლებაში და გამორიცხულია, რომ ასეთი რამ ხდებოდეს.